am organizațiași ერთიანებულია ადამიანები, რომლებიც ერთი იდეის გარშემო არიან დარაზმული. Ეს არის ქართული იდეა. Და სწორედ ეს ქართული იდეა დადგა საფრთხის წინაშე. Აი მის გამო შეიქმნა საჭიროება ამდებარი ორგანიზაციის შექმნის. Მე გეტყვით, რა გულისხმობთ ჩვენ ქართული იდეაში. Ქართული იდეა დგას სამ ძირითად სვეტზე. Ეს არის ჩვენი სულიერება, მართლმადიდებელი სარწმუნოება და მისი საძირკველი მართლმადიდებელი ეკლესია, ქართული კულტურა, როგორც ერის თვითმყოფადობის, შემოქმედების, გამოვლინების ისტორიული არეალი და ეროვნული ინტერესების დომინირება საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ცხოვრებაში. Აი ეს ძირითადი, რაც გითხარით ამ ქართული იდეაში, დადგა საფრთხის წინაშე. Არა მარტო ეს, ხო ბევრი რამის დადგა საფრთხის წინაშე, მაგრამ ჩვენთვის მაინც ეს არის ძირითადი. პირველ რიგში უნდა გავმარტო ერთი რამე აუცილებლად. მე ცდილობენ წარმოაჩინო ისე, რომ თითქოს ყველაფერი ამის მიზეზი არის წიგნის ავტორი და თავად წიგნი. ეს მხედველობაში მათ ის დეისაძეა, ხო, ის ბიჭი. რაც არაფერში არ არის. Am tipis, ragațe, pșeile, am donit ziara, am avut fisico, am avut avut fisicneva, am zis gandaz băuli, iar are esare, adamianis, tau spirat de șinaganim, tumareubis, ragața formit, garet gamutana, magram, acaris, ciuntis, afipato, tendenție, vei, tu, rogor, cât deva, am țin și arsevul. Ragați, mimartul e bebs, propaganda de isiț, უნივერსიტეტში, სახელმწიფო ხასუს აქვს სახელმწიფო უნივერსიტეტში, წმინდა ილიას სახელობის უნივერსიტეტის კედლებში, რაც ყოველდღე დაუშვებელია ფაქტობრივად. თუ ძალიან ხშირად ამობენ, ან მანიპულირებენ თავისუფლებით, ვეზარი აზრის გამოხატვის თავისუფლება, სიტყვის გამოხატვის თავისუფლება, მაგრამ არავინ არ ამბობს თავისუფლება, თავისუფლების სისავსე და თავისუფლება, ნამდვილი თავისუფლება მაშინ არის, როდესაც ის თავის ფეს ანუ უფლებებს და პასუხისმგებლობას არ არის მოწყვეტილი. ცალკე განყენებულად თავისუფლება არაფერს არ წარმოადგენს. თავისუფლება ცალკე პასუხისმგებლობისა და ვალდებულებების გარეშე, ეს არის უბრალოდ მე ესე მინდა და შენ არ გაქვს უფლება მე ხელი შემიშალო. მეტი არაფერი. ეს არც ლიბერალიზმია და არც არაფერი არ არის. ამას ალბათ სხვა რამე ქვია. ზევი საფრთხეა. სჭირდება თუ არა მართლმადიდებლობის დაცვა. ხო. Ara, mai dăm mai să arci de la mai spune de ce zilieri, ce mai tare rom, es es raga să zis nac beni vitari, es raga. Dar cui rogor picro, cui pana și unde arse pop este tuare, este tip de organizație pe rogor să mart mai devreme și opel ta caușeri. Mi-am aram golierul să tuare bus. Este de organizație alba tu de arse pop des. La sacurile forma să arăte a fost. Deci formit, aram golierul, ramen de ieșe o să aibă. Ori ისე უნდა არსებობდეს ალბათ მეზო. Და არსებობდეს ესეთი ორგანიზაციები ნამდვილად, რაღაცა უნდა აკონტროლებდეს ისეთ ქმედებებს, როგორიც ბაგათად ბოლო დროს განხორციელდა. ევროპელები არასდროს არ ვიქნებით, მე ესე მგონია, იმიტომ რომ ვიღაცის სხვადასხვა აზრები უკვე იწევს რაღაც ძალიან ისე გაუგებრობას და გადადიან ეპლანეტის ცემაზე. რადიკალურად განწყობილი ადამიანები და ორგანიზაცია, სადაც არ უნდა იყოს, რას უნდა აკეთებს, რას არ უნდა აკეთებს, ყოველთვის რაღაცა რადიკალიზმის გამო შეცდომებს უშვებენ ხოლმე. რაღაც ფანატიზმამდე მისული რადიკალიზმი. ამიტომ გამართლებით არ ვაღარ. ჩვენ რა სიტუაციაა და რა ხდება. როგორ ავიწროებენ ქართულ რელიგიას? რას გულისხმობთ აი შევიწროებაში? ტელევიზიებით კარგად ჩემს პროცესს გულისხმობ. Ну, ახლა თუ რამე ეგეთ პრობლემა შეიქმნება ქართული რელიგიას, დაცვა უცილებლად იქნება და მთელი ხალხი იქნება მაგის დაცვა, რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, არ უნდა არსებობდეს ესეთი ორგანიზაციები და ეს უნდა უფრო თავისუფალი გამოხატვის, თავისი იდეების გამოხატვის უფლება ყველა თავისუფლად უნდა ქონდეს საქართველოში. იქნება ეს ლიბერალური აზრი თუ უფრო მართლმადიდებელი აზრის ადამიანი და ვფიქრობ, რომ ეს იმისკენ მივდივართ. რომ გვინდა ევროკავშირში გაერთიანებას იმის მოწყებელი რომ უნდა იყოს ყველა თავისუფალი აზრის გამოხატვის უფლება უნდა ქონდეს ყველა ადამიანს. საქართველოს მარიამის წერილი ქვეყანას და მე მგონი არ უნდა შეჭirdებოდეს რა ესეთი რაღაც
საქართველოს არნას ჭირდებოდეს, მაგრამ დღესდღეობით შეჭერა ყავდათ. მგონი ჯვარს არ დაამოეფაროს ცემატყების რაღაცა და მოხატულება. თავისუფა უნდა გააკეთონ, მაგრამ არა არაცივიზებული ფორმით. ადამიანებს ქრისტიანი იქნება და ცემარტმედებლობა ქვეყანაში გამკეთებული იქნება. ალბათ უფრო მეტად ერთიანობა იქნება. დღესდღეობით ჩემი აზრით უფრო ჭირდება დაცვა. ადრეც იყო რაღაც გარკვეული პრობლემები, მაგრამ ჩემი აზრით ახალგაზრდობამ ცოტა შეიცვალა მენტალიტეტი რაღაც გარკვეული ვესტერნიზაციის გამო და ამიტომ ცოტა შესაძლებელია თუ ყველა ერთნაირად დავიცავთ გაერთიანებული ძალებით. დაცვა ყოველთვის ჭირდება, ყოველთვის სურფასი და ყველაფერი. თუმცა დაცვა ესე პირდაპირ მნიშვნელობით დაცვაზე არ ვაპარაკი. Вот ყველა პრინციპი ჩვენ წმენა ჩვენ თვითონა გავზიარეთ და პრინციპში არაფერი დაცვა არ დაგჭირდება. Мы пикром ро а эти ძალადობის ესკალაცია, შეუწნარებლობა, ვთქვათ ესეთი ფეთქებადი საზოგადოებრივი პროტესტები გამოწვეულია იმ მიზეზით, რომ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ჩვენ ვერ შევძელით გვესაუბრა ისეთ საკითხებზე, ვთქვათ, ერთ-ერთ ისეთ საკითხზე, როგორიც არის, ვთქვათ, გამოხატვის თავისუფლება, ჩვენი კონსტიტუცია, საერთაშორისო სამართალი, რელიგიური კანონი, ანუ არის თუ არა რაიმე კონფლიქტი, ვთქვათ, გამოხატვის თავისუფლებასა და რელიგიურ კანონს შორის, ან ჩვენს კონსტიტუციას შორის. ადამიანს აქვს რაღაც შეხედულება, ვთქვათ, შეიძლება კაცრად რადიკალური, მიუღებელი, მაგრამ არ არის ის მოსმენი. და სწორედ ეს გარემოება განაპირობებს იმას, რომ აი ეს მუხტი რაღაც შეხედულებების, იდეების, მიუღებლობისა გროვდება და შემდეგ აი ამ სახით გამოვლინდება, როგორც ჩვენ მქონდა ახლა აი ამ ციგნთან დაკავშირებით, ხო? იმიტომ რომ არსებობს რაღაცა ორგანიზაციები, ვთქვათ, მართლმადიდებელთა კავშირი, მოძრაობა, ახლა რომელიც ვთქვათ დაერთებით ახალი შექმნილია, ხო? ჩვენ არ აგვაქვს წარმოდგენა რა ტიპის ორგანიზაციები ესენი, საიდან ფინანსდება, ვთქვათ, როგორი არის მათი შინაგანი წესი, რა იდეების გარშემო ერთიანდებიან ეს ადამიანები. მეორე მხრივ არსებობს, ვთქვათ, ორგანიზაციები და საზოგადოებრივი ჯგუფები, რომლებიც ადამიანის უფლებებზე მუშაობენ. რომლებიც ორიენტირებული არიან რაღაც სხვა ღირებულებებზე, ლიბერალიზმზე, დემოკრატიაზე, ჰუმანიზმზე და აი ამ ღირებულებათა სისტემებს შორის და ამ ღირებულებებს შორისაც არასოდეს არ იმართება ჯანსაღი დიალოგი. ანუ არ არსებობს პლურალისტური გარემო ზოგადად. ანუ პლურალიზმი გულისხმობს აი ამ არა ორი უკიდურესი შეხედულების არსებობას, არამედ მრავალი შეხედულების თანაარსებობას. და ის სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ არ არის გარემო, სადაც იქნება საშუალება თანაარსებობდეს სხვადასხვა შეხედულება ამათვე საკითხზე, ხო? აი სწორედ ეს განაპირობებს იმას, რომ ჩვენ მუდმივად ვართ რაღაცა აფეთქებების, ექსტრემიზმის, შეუწნარებლობის, ქსენოფობიის პირობებში და მხოლოდ ამ ტიპის საზოგადოებრივ მოძრაობებს ვაკვირდებით და არა თქვათ უფრო ცივილურს და უფრო დემოკრატიულს.